ყოფილი ჩაის ფილიალის ტერიტორიაზე კომპანიამ დაგი დაწყებული სამშენებლო სამუშაოები დღეს განაახლა. პროექტი, რომლის განხორციელებაც წინა ხელისუფლებამ დაიწყო, ამდრომდე შეჩერებული იყო. 256 დევნილი ოჯახი 10-ის ნაცვლად 8 კორპუსში შესახლდება. პროექტის მიხედვით თავდაპირველად ტერიტორიაზე 10 კორპუსის მშენებლობა იყო დაგეგმილი, თუმცა დღეისათვის იქ მხოლოდ 8 კორპუსის მშენებლობა მიმდინარეობს. როგორც დევნილთა სამართველოს უფროსი ირაკლი ხოჩუაცხადებს, მშენებლობის შეწყვეტა სამშენებლო კომპანიის შეცვლამ გამოიწვია. შეჩერებული და სკინალფარობის დროს ჩატარებული ტენდერი მოგებული ჰქონდა სხვა კომპანიას, რომელმაც ვერ შეასრულა პირობები, ვერ შეძლო ჩვენი დემპინგება და ვერ თავიდან გამოცხადა ტენდერი და ახალმა გამარჯვებულმა გააგზავნა. ისევ 8 კორპუსი, აფი არის ირაკლი ქოჩუას განცხადებით ბინები მდევნილებს გადაეცემათ, რომლებიც უკვე დადგენილი კრიტერიუმების მიხედვით ყველაზე მაღალ ქულას დააგროვებენ. კორპუსებში სულ 24 ერთოთახიანი, 112 ოროთახიანი და 120 სამოთახიანი ბინაგან თავსდება. დევნილების ჩასახლება აღნიშნულ მშენებარე კორპუსებში მოხდება სპეციალური შერჩევა მოხდება სპეციალური კრიტერიუმების მიხედვით, გათვალისწინებული იქნება საცხოვრებელი პირობები, სოციალური პირობები, ჯანმრთელობის პირობები. სამუშაო პროცესს დღეს უგდიდის მუნიციპალიტეტის გამგებელიც დაესწრო. მან აღნიშნა, რომ პროექტის განხორციელება და ტერიტორიის შემოღობა წინა ხელისუფლებამ დაიწყო. დევნილთა საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობა კი 2014 წლის ბოლოსთვის დასრულდება. წინა ხელისუფლების დროს იყო დაწყებული, და შეჩერებული, უბრალოდ იყო მარტო შემოღობილი და ახლა თანხა აიყო გამოყოფილი და ამის გამო მაშინ არ განხორციელდა. ახლა უკვე მუნიციპალური განვითარების ფონდმა გამოყო თანხა, ტენდერი ჩატარდა, ტენდერში გამარჯვებულად გამოვლინდა კომპანია დაგი და იქ სამუშაოებს ატარებს. აქ აშენდება 8 სართულიანი კორპუსი, აქ განთავსდება 256 ოჯახი. როგორც მთავრობის წარმომადგენლები აცხადებენ, დევნილთა საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობა ფაიფურის დასახლებაშიც დაიწყება, თუმცა პროექტის განხორციელების კონკრეტული თარიღი ჯერჯერობით უცნობია.